თქვენ საუბრობთ ბიუჯეტის ყაირათიან ხარჯვაზე, სამართლიანობის პრინციპზე, ასე ვთქვათ, ფულის სწორად გადანაწილებაზე და ბევრ სხვა საკითხზე, რომელიც საინტერესო არის, ასე ვთქვათ, და ყველა საინტერესებს და ამ ნაწილში ყოველთვის პრობლემატური იყო სახელმწიფოს და ეკლესიის ურთიერთობა. მე მაინტერესებს იმ შემთხვევაში, თუ კი თქვენ პრემიერ-მინისტრი გახდით და ლეიბორისტული პარტია იქნა, ასე ვთქვათ, დიდი ძალით ამ კოალიციაში, ან თუ კი ვერ გახდით, მაგრამ ზოგადად თქვენი მოსაზრება როგორი არის? დღევანდელი მოდელი თქვენ მოგწონთ თუ არა და აი კონკრეტული გეგმა მაინტერესებს, თუ კი ცვლილებას აპირებთ, რა შეიძლება შეცვალოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ და ამ თემაზე ბოლო წლებში დისკუსია გაიხსნა, ხო, უფრო მეტად რომ საეკლესიო პირები იღებენ აქტიურად პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობას, რაც ცხადია, მათ კანონით არ ეგზალებათ, თუმცა ამ შემთხვევაში ყოველთვის კონტექსტია, ხო, მნიშვნელოვანი და საუბრობთ მაშინ, როდესაც საბიუჯეტო დაფინანსების პირობებში ხდება ეს ყველაფერი. როგორი იქნება ლეიბორისტული პარტიის პასუხი, ასე ვთქვათ, ამ საკითხზე და პირველ რიგში მოგწონთ თუ არა ის მოდელი და როგორ შეაფასებთ დღევანდელ სიტუაციას? საბიუჯეტო მოდელი თუ სამმართვის მოდელი? ორივე მაინტერესებს. მე მაინტერესებს აი ამ 25 მილიონზე არის ყოველთვის საუბარი, ასევე თვითმმართველობები კიდევ უფრო დიდ თანხებს რიცხავენ. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს და ამავდროულად ზოგადი კლიმატი სახელმწიფოს და ეკლესიის შორის მიმართებით და თქვენ რა შეცვლიდით თუ კი აპირებთ ასეც? ეკლესიასთან მიმართებით. დიახ, მაინტერესებს ამ ნაწილში თქვენი გეგმა. პირველ რიგში ეკლესიის საკითხებს ჩვენ აქ ვერ განვიხილავთ, ეკლესია არის ღვთის სახლი. ამას ღმერთი წყვეტს ყველაფერს. ჩვენ ალბათ უნდა ვისაუბროთ რელიგიური სტრუქტურის, საპატრიარქოს და თქვათ სახელმწიფოს დამოკიდებულებაზე. ეხლა რო არ დაგიმალოთ, მე თავიდანვე არ ვიყავი მომხრე კონკორდანტის. მოგეხსენებათ ჩვენი საპატრიარქოს დამოკიდებულება კათოლიციზმისადმი, როცა სჭირდებათ, თქვათ, არ აღიარებენ მათ დოგმებს და სწავლებებს და როცა სჭირდებათ, მათ ინსტიტუტებს იყენებენ. კონკორდანტი ეს არის ვატიკანის ურთიერთობის ფორმა კათოლიკურ სახელმწიფოებთან. ნუ ჩავთვალეთ, რომ ეს სჭირდებოდა ჩვენი ეკლესიის მოძლიერებას, ჩვენი ღვთისმსახურების უზრუნველყოფას და მომავალს სჭირდებოდა. და თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ მე ძალიან აქტიურად ვიცავდი ჩვენს რელიგიას, ჩვენს მართლმადიდებლობას, მეც და ბევრი ჩვენი პოლიტიკოსი და თანამემამულე, არასამთავრობო თუ პოლიტიკური ძალა, აი შემოტევებისგან, რომელიც იყო 90-იან წლებში, ნუ უამრავი სექტა, რაც არის რელიგიური სექტები მსოფლიოში, ყველა ცდილობდა ფეხის მოგიდებას და ეს იყო სწორი ნაბიჯი. მაგრამ ვიმეორებ, როცა მე დაიწყო მეუფეთა გაჯიპიანება და გადაიქცა ეს ცენტრალურ კომიტეტად პარტიის საპატრიარქო, რა თქმა უნდა შევშფოთდით და რა თქმა უნდა დაიწყო კრიტიკაც. ეს კრიტიკა მიმართულია ეკლესიის გასაძლიერებლად, ღვთისმსახურების გასაძლიერებლად. ეკლესიაში ისეთი პროცესების დასაწყებად, რაც დააფუძნა დავით აღმაშენებელმა რუის ურბნისის კრებით, როდესაც გაუმაძღარ არა ასე ღვთის სახელით მოვაჭრე მეუფეებს ძალიან მკაცრი განკვეთა დაუწესა და მხოლოდ ამის შემდეგ შედგა ერთიანი ქართული სახელმწიფო. არ შეიძლება ეხლა საპატრიარქოს რუის ურბნის აპირებთ, ასე ვთქვათ, თანამედროვე. მე ვერ დავაპირებ. მეორე ნაწილში ასე კომენტარი გავაკეთო, რომ იმ სექტის წარმომადგენლები, რომლებიც თქვენი გულისხმობთ 90-იანებში ხშირად ყველაზე ჩაგრული ადამიანები იყვნენ, მათ წინააღმდეგ იყო, ხო, ფიზიკური, ასე ვთქვათ, ან რამდენად დაუშვებელი იყო. ეს დაუშვებელი იყო. ეს დაუშვებელი გახდა. დაუშვებელი რწმენის თავისუფლება უნდა იყოს უზრუნველყოფილი, მიმაჩნია რომ ყველა რწმენისა და მიმართულების ადამიანს აქვს მოქალაქეობრივი უფლება ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე, ძალადობა საერთოდ გრანტები მოდიოდა და რაღაცებს ხლაფორთობდნენ. არის ისეთ ახლა როგორ არის ჩვენთან გრანტ შემოიტანს ვიღაცა და დაასაბუთებს რომ ეს ისა რა ქვია კოღო არის წერო. და წადა ამტკიცე მე რომ ეს არის კოღო და არა წერო და ახლა ხო იცით გრანტებს როგორ იყიდება ჩვენი ერთის დაბულის ნაწილი. თქვენ დღევანდელ სიტუაციის ხალხ კრიტიკული. აი რას უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, თქვენ რას შეცვლიდით და როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს და საპატრიარქოს მოდი დავაზუსტებ ურთიერთობა. მე პირდაპირ გეტყვით რომ ეს 25 მილიონი რა თქმა უნდა დიდი თანხაა, მაგრამ ჩვენს ხალხს ეს ემეტება ეკლესიისთვის და ამაზე არ იქნებოდა არანაირი პრობლემა, რომ არ გადაქცეულიყო საპატრიარქო ბიზნეს კორპორაციად. საპატრიარქოს აფარებს თავს ის რუსეთის რეზიდენტურის უფროსი ვასაძე თავისი ბიზნესით. საპატრიარქოს აფარებს თავს ჩხარტიშვილი, რომელიც იქამდე გათავხედდა, რომ პატრიარქს შესთავაზა გადადგომა და ახალი პატრიარქის მოყვანა ვიღაცის. ეს ხო ცნობილი ფაქტებია დადასტურებული, ხო? სხვა ეგრეთ წოდებული ხარებავები რო ჩამოვიდნენ იქ მოსკოვიდან და მთელი კახეთის ზურები რომ მიითვისეს, ეკლესია საპატრიარქოში არიან შეფარებული. რა თქმა უნდა, ყველას მიაქვს თავისი წილი და ნუ პრაქტიკულად გამოვიდა ისე რომ ჩვენ მივიღეთ ბევრი მეუფისაგან მაფიოზა. რომელსაც სჭირდება ეს ანაფორა და ჯვარი ღვთის სახელით სავაჭროთ, ხელისუფლებასთან, ბიზნესსა და სხვა და სხვა. ამ პროცესებისგან უნდა განიწმინდოს საპატრიარქოც, პოლიტიკური პარტიებიც, აი რომ ვამბობ, რომ პარტნიორმა პარტიამ ჩაწერა ოლიგარქების სიაში, იგივე სიტუაცია იმ საპატრიარქოში, რომლებიც ფარველობენ იგივე ოლიგარქებს თითქმის. და ამიტომ უნდა განვიწმინდოთ
ღმერთი ხო მუდმივი განწმენდის პროცესია, სიყვარული ხო მუდმივი სრულყოფაა და არ შეიძლება ეს ჭაობში იყოს პოლიტიკური ძალები, სხვა სტრუქტურები, სახელმწიფო ინსტიტუტები და საპატრიარქოც რომ ეხლა მათ მიხვება და ბოლოს საარჩევნო აქტივისტები რო გახდებიან. ამიტომ მე მიმაჩნია რომ ეს 25 მილიონი უნდა მოხმარდეს იმ მღვდლებს, რომლებიც უშუალოდ ასრულებენ წესს ადგილზე. წერენ ჯვარს, ატარებენ ნათლობის პროცედურებს, დადიან კარდაკარ, ატარებენ ზიარებას, იღებენ აღსარებას, აი მათ სჭირდებათ ეს თანხა და არა გახსოვებული ბიუროკრატია საპატრიარქოში. ეს თანხა მათზე უნდა განანაწილდეს და პრობლემა არ იქნება. თუმცა სამომავლოდ მე ვთვლი, რომ სახელმწიფო არ უნდა აფინანსებდეს რელიგიურ ორგანიზაციებს, არანაირ სამომავლოდ და ეს უნდა ჩავთვალოთ, რომ გარდამავალი ეტაპი იყო, ასე ვთქვათ, აი იმ პროცესების სისრულეში და მოსაყვანა და ფეხზე დასაყენებლად, რაც განიცადა ათეისტური რევოლუციით ჩვენმა ეკლესიამ გადაიჭრა. აი საპატრიარქოს ასე ვთქვათ პოლიტიკური დამოკიდებულება, იმიტომ რომ აშკარად არის რომ პოლიტიკურ ამინს ქმნის საპატრიარქო ყოველთვის ყველა მთავრობის გვერდში იდგა. არასოდეს მათ არ დაულოცივად ჩვენ და რუსეთთან მიმართებით. არის ორ ნაწილზე მაინტერესებს თქვენი პასუხი. ივანიშვილი და საპატრიარქო და რუსეთი. მოკლედ თუ შეიძლება შემდეგ ლაშას. ალბათ სამ ასპექტში უნდა განვიხილოთ ეს ამბავი. საპატრიარქო ყოველთვის იდგა ყველა მთავრობის გვერდით. ერთადერთი არ დაუდგნენ გვერდში ზუსტად გამსახურდიას ხელისუფლებას და ცნობილი კატასტროფით დამთავრდა ეს ყველაფერი. შემდგომ ყველა მთავრობის გვერდით იდგნენ. არც ერთხელ არ საჯაროდ არ გამოუხატიათ სიმპათია ოპოზიციის მიმართ. კი, მაგრამ ოპოზიციონერი კი ვარ, მაგრამ ხო სიმართლეს ვამბობ, 10-დან ერთ სიმართლეს ხო ვამბობ და იმ ერთ სიმართლეში მაინც დამიჭირებ ხარი, რომ ვამბობ, რომ ხელფასი ხალხს, პური ხალხს, კურნალობა ხალხს, სამუშაო ხალხს, ეს შენი მრევლი ხო არის ეს ხალხი? ჩემი მრევლი ხო არ არის? მარტო ჩემი პარტიის წევრი ხო არ არის? კაცო. ამაზე არ უნდა მოიღო ხმა და უნდა დაიწყო ახლა იქ წყლების ბიზნესი და ღვინის ბიზნესი და გვერდზე გაახსნევინეს ისა რა ქვია, კაზინო. იმ ძმებ შვანგირაძეები თუ ვინ არიან მოსკოვში ჩამოეთრენ ის აგენტურა. გვერდზე რა კაზინო, შარანგიები. გაახსნევინეს კაზინო, სად გაგონილა საპატრიარქოს გვერდზე კაზინო, ხალხო ვატიკანის გვერდზე ეს რომ ვიღაცამ გააკეთოს, გამოურდება ხალხი და იმისგან აფერს არ დატოვებს იმ კაზინოსაგან და იმისგან, რა ქვია, ყომარბაზო დაწესებულებისგან. და ეს როგორ შეიძლებოდა ამის გაკეთება და ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ვთვლით რომ საპატრიარქო და ღვთისმსახურება უნდა იდგეს ერის გვერდით, ოპოზიციის და პოზიციის გვერდით. გადავიდეთ სხვებზე. რუსეთის რა თქმა უნდა საპატრიარქოში სამწუხაროდ არსებობს პრორუსული ფრაქცია საკმაოდ ძლიერი და გავლენიანი, რომელიც აკეთებს რუსეთის საქმეს, რომელიც პრაქტიკულად იმართება რუსეთის საპატრიარქოდან და დაახლოებით ეგზარხოსობის ინსტიტუტს უახლოვდება და ესაც დასაძლევია. ამას ვერ იტყვი. აი თქვათ არიან იქ მეუფეები, რომლებიც რო დაჭირდებათ ჩავარდებიან ვაშინგტონში და აკეთებენ პროამერიკულ განცხადებებს და თუ დაჭირდათ ჩავარდებიან მოსკოვში აკეთებენ პრორუსულს. დომინანტი ჯგუფია ხო შეიძლება ითქვას. ამ ეტაპზე დომინანტი ჯგუფია, თუმცა რეფორმატორი ჯგუფი ჩვენ გვჭირდება ეროვნული საპატრიარქო, რომელიც არავისტი არ იქნება. როგორ შეიძლება საპატრიარქო იყოს, ასე ვთქვათ, პრორუსული, პროამერიკული, პროევროპული, პროქართული, პროქრისტიანული, პროღმერთისტული უნდა იყოს. სად გაგონილა პოლიტიკური ორიენტაციები შიგნით და გარეთ კონდეს ღვთისმსახურება. კი ბატონო, ლაშას მივცემ სიტყვას, თუ კი ვინმე სურს კიდევ და რამის დამატება. ჩემი შეხედულებით, პირველი თანხის ოდენობა ითქვა კიდევაც არ არის რეალურად დიდი. მისი გამოყენებაა პრობლემა და ამისთვის საჭიროა სულ ორი რამე. მიზნობრიობა და გამჭვირვალობა. მიზნობრიობა და გამჭვირვალობა საიმისოდ რომ ეს თანხა კონკრეტული მიზნების მაგალითად ეს შეიძლება იყოს რიგითი ჭყალებში რიგითი უდამსახურების რაც იყო ნათქვამი დახმარება, ეს შეიძლება იყოს უსაკაროების დახმარება, ეს შეიძლება იყოს რეაბილიტაცია ნარკომანების და სხვა და ალკოჰოლიზმის და ასე შემდეგ ცენტრები და ასე შემდეგ, რასაც აკეთებს ხოლმე ძირითადად ეკლესია, ჩვენთან მცირე ნაწილით სამწუხაროდ უფრო მეც უნდა აკეთოს, აკეთებს სხვა ქვეყანაში ცოტა მეც რაც კარგია, მაგრამ ჩვენთვის ნაკლებად, ასე ვთქვათ, ხელსაყრელია ჯობია ჩვენთანაც ბევრი კეთდებოდეს ეს და გამჭვირვალობა. კონკრეტული მიზნობრიობით უნდა იხარჯებოდეს ეს თანხა და მაშინ ნაკლები იქნება გავლენა, ასე ვთქვათ, საპატრიარქოზე ხელისუფლების და იქიდან კიდეს მადლიერების პასუხების სხვა შეკრებებზე გასვლის. რა თქმა უნდა, კრიტიკაც არის ხოლმე გადამეტებული შემთხვევაში და ვიღაცას გონია რომ ყველა მღვდელი არის გინდა თუ არა ანგარებით აღსვილი, თუმცა სამწუხაროდ ბევრია და ერთს ვიმეორებ ხოლმე ხშირად ამ საკითხზე, რაც ერი ის ბერიო. დაახლოებით რაც ერში გვაქვს პრობლემა, ის გვაქვს ასახული მთავრობაში და ის გვაქვს ასახული საპატრიარქოში, ასე რომ იგივე არჩევნებთან მიმართებაში საზოგადოება უნდა გამოხატოს საკუთარი ნება. ვის და რას უჭერს ხარს და შესაბამისად მოეწყობა პოლიტიკური სისტემას და ის აისახება თავისთავად ეკლესიაზე სათანადო ფორმით. მადლობა ზურავარდიაშვილი, მომდევნო შეგვიძლია იყო თუნდაც ბოლო გადაწყვეტილება
საკანონმდებლო წესით მიღებული რომ 50 ჰექტარი ტყე მისცემოდა ტაძრებს. ნუ არ შეიძლება ეხლა არც ერთ ბიბლიას არ დაუწერია რომ ტაძრის გარშემო არსებული ტყე უნდა იყოს ტაძრის საკუთრებაში. ეს არის აამათი გამოგონილი თვითშემოქმედება პირადი მოგებისათვის. იმ ტყეში ხვალდაზე ღია იქნება, მაგრამ მასზე აღარ შეგიშვებენ, გეტყვიან რომ აქ შემოღობილია, იქ რაღაცა გვაქვს საძროხე, საფუტკრე და სხვადასხვა. არ შეიძლება ფეოდალიზაცია საპატრიარქოს. არ შეიძლება 21 საუკუნეა გავიხედოთ წინ. გმადლობთ.